აი ჩვენ ეხლა მივემართებით ქალაქის მთავარი ფანჯრისკენ, საიდანაც წესით უნდა გამოჩნდეს ვინ გამორთო შუქი და ეხლა ვინმე შუქი თუ ნახე სხივი, აი სხივი უნდა გამორთონ ეხლა ამ სხივი. კარგი, ახლა ასე ნუ ვიწყებ. შენ საათი აკონტროლე გვანცა რომ მერე მე დავრეკო მერიაში და გავლადო. ლენას როგორ სენსიტიურად აღვი. არა, მერიაში არა, შენ მაინც დარეკე 8 800 800 800. ხო, კიდე ლიფტის. ნიკოლი ვართ მე. რა ვიცი მე ჯერჯერობით ვერ ვატყობ, ალბათ თითი ეფარებოდა ამას და იმიტომ. აი ჩვენც ვერ ვინ ჩაქრობს და ვინ არა, მაგრამ უსინდისობასაც აქვს საზღვარი მეგობრებო. მართლა შუქის ჩაქრობაც არა და შუქის ჩაქრობაც. და გრცხვენოდეს საქართველო, რომ შენ აი ესე ხვდები ამ დიდ აქციას. კი, ეხლა კვერცხს სანცლის ჩუბზე შევჭამ გრცხვენოდეს. კი ეხლა მესმის ყველაფერი, რომ ფეხბურთი რაღაცა არის და არა ეხლა სანამ მაგრამ ფუნიკულიორზეც მეზობლებს რომ მეზობლებო. სად? სამება რატო არ ჩამიხდეს ჩემი? ვერ გავიგე ახლა ფუნიკულიორი რო ჩააქრეს. ჩაართეთ მაუწყებლობა არის? ჩვენგან ჩანს წავედი. აგერ სამზარეულოს ფანჯრიდან თუ გადავეყუდებით. კაი ხა თუ არ გადაცვივდებით უფრო კაია, მაგრამ იქამდე მისასვლელად ჩვენ ძალიან დიდი დარისხება დამჭირდება. რადგან ეს არის მთავრობა? არ ჩანს. წამოდით აბა აქეთ. დედამიწა რო გადაიხარა ღერძი. ეტყობა წამოდით. მაგიტო არ ჩანს. წამე არ ჩააქრეს ხო? დიდი მადლობა. რა ვიცი რაც როგორ მეზობელმა ჩააქრა, მე გიცხრები თუ არ ხარ. როგორ მეგონა რომ ასე მოიქცეოდი. აქედან ჩანს, მგონი მშვენიათად კიდე. აა, ეხლა იცი ამის რა საიდანღაც ჩანდა ხალხო. ჩანდა, ჩანდა, მაგრამ არა მთიან. არა, აქედან რა დააგდე? ჩემი ტელეფონი. რა ვიცი, გამორთეთ, გამორთეთ და გავდეგი და სად არის ჩამქრალი? სად არის? არაფერი არ არის. სად არის ჩამქრალი? არის ჩამქრალი. სად ხედავ კაცო, აქედან არ არის ჩანდა ფუნიკულიორი. როგორ არ ჩანდა? აქედან ჩანდა, აი წითელი რო არის. ო, აინთება და ვნახავთ არა იქ ფუნიკულიორი. აბა რა ჩანდა? აბა რა არის? ვერ გავიგე. ო, მალადეც ამ მთავრობას რა, მთელი ისა გვატყუებენ აქ ჩააქრეთ, ჩააქრეთ. ვაჟაზე მაინც ჩააქრე, ვაჟაზე უნდა ჭამო რა. აი რაღაცა შე თუ ავტობუსი იყო. მე ეს მგონი მეორედ მოსვლის ხმა. ის ქვევით გერასა აქვს მუსიკები ჩართული კაცო. რა გერას ახლა ასეთი მუსიკა სად არაფერს არ აქრობენ. როგორ არა კი არა. დღეს იყო აქცია კონცერტები რო ყოფილიყო დაგეგმილი რამის ჩაქრობა, მაგას დააცილებდნენ ეხლა და აბა რატო აცხადებდნენ? ანუ შენ ვერ ხარ. რა არის რა? ჩამქრობინა ეს შუქი. ისე იქ ის ჩამქრალი რო ეს ობიექტი რა არის? ის ობიექტი მთაა და ხეზე როდის იყო განათება? ან თეთ კაცო ერთია. აუ ანა დებილი ხარ გოგო? თუ არ იცოდი რა რაც.